Woody Allen-ი ანდაბერდა ანდამის ხოვრებაში პოზიტივის ნაბერწკლებმა დაიწყეს ნათება. როგორც წესი, ცინიკური რეჟისორი ბოლო დროს გაკეთილ შობილდა. ჯადოსნობა მთვარის შუქზე, ასე ქვია რეჟისორის მორიგ ნამუშევარს. მისი პრემიერა კინოთეატრ ამირანში შედგა. აქვს არაჩვეულებრივი იუმორი და ამასთან ერთად სარკაზმი. ზოგჯერ ძალიან სასტიკია ხოლმე. ამიტომ ამ იუმორის და სარკაზმის გამო ზოგს აქვს ალბათ ანტიპატია. მე ძალიან მიყვარს. ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ფილმი არის ენი ჰოლი. ოციანი წლები, ულამაზესი დეკორაცია, საფრანგეთის სამხრეთით და რაც მთავარია, კოლინ ფერტისა და ემა სტოუნის კოლაბორაცია. ბრიტანეთის მონარქის შემდეგ კოლინი ილუზიონისტად გარდაისახა. ემამ კი სოფის, ექსტრასენსის როლი მოირგო. ფილმის მთავარი გმირი ცნობილი ილუზიონისტია, რომელიც მატყუარების გამჟღავნებაშია დასპეციალებული. მისი მორიგი მსხვერპლი კი ემა უნდა გახდეს. როგორ შეიძლება არ გიყვარდეს ვუდი ალენი, ხო შეიძლება ესეთი კითხვა დაისვას, მაგრამ ნუ ამდენად არ არის ეს რეჟისორი, რომლის ფილმის ნახვაც ჩემთვის არის რაღაცა მოვლენა და ასე შემდეგ. თუმცა მოლოდინი ყოველთვის არის, მოლოდინი არის ამ ფილმის მიმართაც, რომელსაც აქვს ძალიან კარგი რევიუები. მე საერთოდ არ მეგულება ადამიანი, რომელსაც შეიძლება საერთოდ კინოც არ გიყვარდეს, მაგრამ ვუდი ალენი როგორც ასეთი ყოველთვის უყვარდ ხოლმე. ყველაზე მნიშვნელოვანი ამ რეჟისორს რაც აქვს, წყინვალე იუმორის გრძნობა და ყველაზე ტრაგიკული ამბავიც კი იუმორით ისე აქვს მოწოდებული, რომ ასე ვთქვათ, იმ ტრაგედიაშიც კი რაღაც ოპტიმიზმს გაჩვენებს და ვუდი ალენმა მოღვაწეობა ჯერ კიდევ 60-იან წლებში დაიწყო. ამერიკელი მსახიობი, ესეისტი და რეჟისორი დამახასიათებელი ფილოსოფიური დიალოგებით, საოცრად ფაქიზად ჩერჩეული შემოქმედებითი ჯგუფით და ცხოვრების მიმართ ირონიული დამოკიდებულებით ბოლო დროს რომანტიკაში გადაეშვა. ჯერ იყო და შუაღამე პარიზში გამოუშვა, ახლა კი ჯადოსნობა მთვარის შუქზე. მსუბუქი კომედია სასიყვარულო ლაიტმოტივით, რა თქმა უნდა საინტერესო მინიშნებებით და სრულიად არა ვუდი ალენური დასასრულით. მისი ფილმები და ძალიან მომწონს ზელეკ, ეგეთი ფილმია, სასაც სუკიდან თამაშობს. ადამიანს, რომელიც ძალიან მაგრა იცვლება და ემსგავსება იმ ხალხს, ვის დაერთადაც არის. ეს ფილმი იგავია, რომელიც მის ყველა ფილმს მირჩევნია, მაგრამ ბევრი კაი ფილმები აქვს. პროდუქტიული ტიპია და უამრავი ფილმი აქვს და მანჰეტენი ძალიან კაია, რა ვიცი. ვუდი ალენის სახელი წლების განმავლობაში მრავალ კონტექსტში გაშხერებულა. მაგალითად, ყოველთვის გამოუგნებელი იყო, როდესაც მან ცოლად ყოფილი გერლფრენდის, მია ფეროუს ნაშვილები გოგონა სუნი პრევინი მოიხვანა. ვუდი ალენი უკვე 78 წლისაა. მის ანგარიშზე ისეთი პროექტები ირიცხება, როგორიცაა მაგალითად ჰანა და მისი დები, ვიკი კრისტინა ბარსელონა თუ მეჩპოინტი. ამას გარდა კი მრავალი სკანდალი, ტყუილმართალი, სასამართლოში ახალგაზრდების გარყვნის ბრალდებები და აგერ უკვე 41 წლიანი პროტესტი ოსკარის და ზოგადად დაჯილდოებების მიმართ. ეს ვუდი ალენის ხაჩერს დღეს ანა მოვიდოდი ფილმის პრემიერაზე, მოამზადე აფორიზმები, რომელიც განსაკუთრებულად მომეწონა. ძალიან დიდი განსხვავება არის სიყვარულს და სექს შორისო. სექსი ხსნის უხერხულობის გრძნობას და სიყვარული ამ უხერხულობის გრძნობას ქმნისო და ესეც ერთგვარი სარკაზმია. მოკლედ, ვუდის თავისი ხუშტურები აქვს, რომელთა დამსახურებითაც მთელი მსოფლიო იცნობს. ჩემი ყველაზე დიდი დარდი ისაა, რომ ვინმე სხვა დარ დავიბადე, ამბობს ვუდი. ვერ გეტყვით, რატომ ვერ გცნობ საკუთარ ტყავში თავს კომფორტულად, მაგრამ ჩვენ მაინც გვგონია, რომ კიდევ კარგი ვუდი ვუდით დაიბადა, თორემ მის გარეშე კინემატოგრაფია უბრალოდ მოსაწყენი იქნებოდა.